როგორი პერიოდი იწყება შენს ცხოვრებაში? ძალიან დიდი გარდაქმნის პერიოდი იწყება. თქვენ უკვე აღარ ხართ ეს ადამიანი, ვინც გუშინ იყავით. თითქოს ფერფლიდან აღდგენილი ულამაზესი ფრინველი ფრთებს შლის და მზად არის ცაში ასაფრენად. თქვენი ფრთები უკვე გაშლილია, ახლა კი დადგა დრო, რომ გაფრინდეთ. ვიღაცა მიფრინავს სიყვარულში, როგორც ჩანს. ხედავ, რომ ძალიან გტანჯავდათ კარმა, გტანჯავდათ, გაწვალებდათ. მაგრამ ახლა ნუ გეშინიათ. ნუ გეშინიათ ფრენის, ნუ გეშინიათ სიმაღლის. ბედის წერა თავად აგიყვანს იქ, სადაც თქვენი ნამდვილი ადგილი არის. ეს იქნება გამარჯვების, განთავისუფლების, წარმატების ფრენა. ვიღაცისთვის, მეგობრებო, იწყება ძალიან დადებითი პერიოდი. აი ამ ორი არკანიდან, განდეგილიდან და პაუზის არკანიდან, გაჩერებული არკანიდან გადახვედით აი ამ მშვენიერ ეტლის არკანში, საოცარ არკანში. თქვენი ცხოვრება ისეთი, როგორიც იყო, აღარ იქნება. იმ ბლოკებში, რა ბლოკებშიც იყავით, აღარ იქნება, მეგობრებო. თქვენ უკვე სხვანაირები ხართ აბსოლუტურად შეცვლილნი. თქვენს გზაზე გამოჩნდება ძალიან ძლიერი საყრდენი. თუ აქამდე მარტო იბრძოდით, ახლა იგრძნობთ, რომ უხილავი ძალა ან ადამიანი რაღაცა აღარ გაძლევს დაცემის საშუალებას. რაღაცა ან ვიღაცა აღარ გაძლევს ამ დაცემის საშუალებას. ვიღაცა ძალიან გეხმარება. გაბალანსირებს. შესაძლოა იყოს ისეც, რომ შეიძლება იყოს თქვენი საყრდენი ნამდვილი მეგობარი ვიღაცა, ვინც ფეხზე დაგაყენებთ ყველაზე რთულ წუთებშიც და შესაძლოა იყოს საყრდენი ძალა, რომელიც გეხმარება წამოდგომაში, რომელიც გაძლევს ტრანსფორმაციას და ამ ძალას თვით სამყარო გამოგიგზავნის. თვით სამყარო გიგზავნის ამ ძალას. მეგობრებო, ვიღაცასთან მოდის უზარმაზარი სიყვარული. ან ადამიანი, რომელმაც ყველაზე რთულ წუთებში გეხმარება, ან გფარავს, ან სიყვარულში იქნები მასთან, ან მეგობარია, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ან ძალაა. ხო ხედავ, როგორ გეხმარება ვიღაცა ან რაღაცა. ძალიან მშვენიერი არკანი, მოდით ამაზე დავასრულოთ. 10 პენტაკლის არკანი. ძალიან დიდი ცვლილებების წინაშე ხართ, ძვირფასებო. წარმატებები ყველას.